საქართველოში პირველი ქალთა ქართული ჭიდაობის ტურნირი ბათუმში გაიმართა. წონითი კატეგორია 40 კილოგრამიდან 50-მდე მერყეობდა. სპორტის ამ სახეობაში სულ 4 წონითი კატეგორია და 50-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. პირველ, მეორე და მესამე საპრიზო ადგილებზე გასულებს მედლები და სიგელები გადაეცათ. Ოთხი კატეგორია არის 2008-2009 წლებში დაბადებულთა შორის მიმდინარეობს ჭიდაობა და ყველა ოთხი გონიძება გვაქვს ჩასატარებელი ახალგაზრდებში, ჭაბუკებში, დიდებში. ეს ისტორიული დღეა ნამდვილად, იმიტომ რომ დღეს აჭარაში ტარდება საქართველოს ჩემპიონატი. საქართველოს ჩემპიონატი ტარდება პირველად და ესეც აჭარაში და ეს ჩვენთვის აჭარლებისთვის დიდი სტიმულის მომცემია. დიდი სტიმულის მომცემია აგერ პატარა ბავშვებისთვის, გოგონებისთვის, ვინც გამოვიდა ჭიდაობდა, მათი სახელები ოქროს ასოებით ამოიქარგება. პირველად საქართველოს ისტორიაში ქალთა ჭიდაობა ჩაატარა ქართული ჭიდაობის ეროვნულ ფედერაციამ. ეს არის უდიდესი მიღწევა, პირველი ფურცელი ამ დღევანდელი დღის და ალბათ ვფიქრობ, რომ გაგრძელდება.